ნამდვილად არ გჭირდება დახმარება იმაში, რომ ამ ქვეყანაში ატყდეს ომი. ჩვენ ნამდვილად არ გჭირდება დახმარება იმაში, რომ ამ ქვეყანაში იყოს დესტაბილიზაცია და იღუპებოდნენ ადამიანები. ჩვენ პირიქით სულ სხვა სტილით მართავთ ქვეყანას. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ხანდახან. Თავრობა და პარლამენტი აკეთებს შეუძლებელსაც კი იმისთვის, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა, რომ ბავშვები დილით კარგ ხასიათზე მიდიოდნენ ბაღებსა და სკოლებში და ზაფხულში ისვენებდნენ მშვიდობიან გარემოში. მე მინდა უკრაინას უსურვო ძალიან მალე მშვიდობის დამყარება, გამთლიანება მის ტერიტორიებსა და სუვერენიტეტს გაძლიერება და ბატონ არახამიას უსურვო, ურჩიო, რომ სწორედ ამ საქმით დაკავდეს.